იმამ შვიდობის. შემოგვერთდანი კიუტერი, არა ჩაულებრივ სტუმრებთან ერთად. უნდა ვისაუბროთ ბოდიშის მნიშვნელობაზე, როგორც უკვე არაერთხელ დავანონსეთ გადაცემის განმავლობაში. იმამ შვიდობის, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, მივასალმებით ჩვენ სტუმრებს, რატომ გვიჭირს ბოდიშის მოხდა, რა ძალა აქვს პატიებას და რატომ არის დამანგრეველი გულში დაგროვებული წყენა ჩვენი ჯანმრთელობისთვის. სტუმრად ყავს ის ადამიანები, ვინც უკვე გაიაზრა რამდენად მნიშვნელოვანი ერთი სიტყვით მარტივი, მაგრამ ხშირად თულად სათქმელი სიტყვა. მაპატია. და კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენ სტუმრებს, ეს გახლავთ. მოცეკვავე თეატრში მსახიობი ნინო ლეჟავა და დედა თინა თინი, ბერი ანდრიას ფონდის დამფუძნებელი, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში. თუმცა დღეს ჩვენ საუბრობთ ბოდიშზე და რამდენად ხშირად გიწევთ ამ სიტყვის თქმა და რამდენად ადვილია ეს თქვენთვის. დავიწყოთ. მოგესალმებით, მიხარია ესეთ არაჩვეულებრივ ადამიანებთან ერთად, რომ მომიწია თქვენთან აქ მოსვლა. ბოდიში არ არის ადვილი სათქმელი, მით უმეტეს თუ ეს ბოდიში გულწრფელია და ნამდვილად მთელი არსებით გინდა რომ აპატიო ადამიანს და ეს სიმძიმე მოიხსნა, რომელიც ჩვენ თვითონ გულში გაქვს წყენის გამო. Ну, ადამიანები ვართ და ყოველას გვეშლება. ძალიან ბევრი გვეშლება, საკუთარ შვილებთან გვეშლება, ოჯახის წევრებთან გვეშლება, გარემო ისეთი სტრესულია, რომ შეიძლება რაც არ ხარ, ის ამოგივიდეს უცფად პირიდან ამოვარდეს და ვერ დაიჭირო, ვერ მოთოკო თავი და მე ეს თითეული სიტყვა ისეთ ტანჯავს იმ დღეს გათენებინებს, რომ გინდა რომ განთავისუფლდე ამ შფოთისგან, რომელიც შენვე გამოიწვიე სხვისი გულის ტკენით. და მე რომ მკითხო ატიება არის განთავისუფლება დედამთან რა. რადგან ახსენეთ შვილები, თეა კითხავ აქვე რამდენად ხშირად უხდი შვილებს ბოდიში და რისთვის? სამს უხდი ბოდიში ჩემ შვილებს. რისთვის? თუ გინდი იმისთვის, რომ ვერ ვარ ისეთი დედა, როგორიც უნდა ვიყო. თქვენ თეა იმდენად ყურადღებიანი ვერ ვარ, როგორიც უნდა ვიყო. იმდენ სიტყვას ვერ ვაძლევ და იმდენ სიყვარულს რამდენსაც უნდა ვაძლევდე. ცხოვრების რითმი ასეთი ნუა და ამას გამართლება არ აქვს. ეგ თავის მაგრამ ბოდიშს მაინც ვუხდი. აი მე თქვათ განერვიულებული ვარ, უცბად რაღაცა ხმას აუწიე ან გადავაჭარბე ბოდიში. რა ვიცი, მე ძალიან ხშირად ვიძახი ბოდიშს. დედაო, თქვენ შემთხვევაში ძალიან ბევრი შვილის დედა ხართ ერთდროულად, ხო? და ეს უნარი სამაგალითოა თქვენის მხრიდან. მით უფრო, რომ გაქვს საოცარი ისტორია, ხო? მაგრამ თქვენ მინდა რომ ახსნათ, ხო? რა არის თქვენთვის პატიების საკუთარ მაგალითზე საუკეთესო მაგალითი? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან მიყვარხართ, ღმერთმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ, ჯვართამაღლების დღესასწაულია დღეს და გილოცავთ. ასევე. ჩემთვის ისე ვფიქრობდი ახლა მეც, რომ რა იყო ყველაზე ისეთი, რაც შეიძლება დაფიქრება მომიწია და შემდგომ ისე უცებ ბოდიში და რაღაც ესეთი მარტივი რომ არის ბოდიში. დიახ, არა. შეიყო ესეთი მომენტი, როდესაც მე დამირეკეს და მითხრეს, რომ ერთ-ერთი ბავშვი იყო აფხაზეთიდან, დასარჩენი თბილისში არსადარ ჰქონდათ და ჰქონდა ჯანმრთელობის პრობლემა, კიბო ჰქონდა და მთხოვეს, რომ იქნებ მიგვეღო ჩვენთან ფონდში ეგ ბავშვი. მე ვარ სოხუმელი აფხაზეთიდან, ომის მონაწილე, ვეტერანი და ცოტათი რაღაც წამიერი პაუზა მქონდა. და ვუთხარი რომ გადმოურეკავდი 2 წუთში. და მე ეგრევე ვიფიქრე რომ აუცილებლად უნდა მივიღოთ რა თქმა უნდა ეს ბავშვი, თუმცა ვკითხე ჩემს მეუღლეს, იმიტომ რომ ჩემს მეუღლეს ოჯახის წევრები დაუხრიტეს პირდაპირ ესე რომ ვთქვათ და ის უფრო დაზარალებული იყო ამ ომიდან ვიდრე მე. მე ჩემი დედმამიშვილი ყველა გადმოვედით ნათესავები რა თქმა უნდა ბევრი დავკარგეთ, მაგრამ მისი ტრაგედია უფრო მძიმე იყო ვიდრე ჩემი. და მას ვკითხე რომ ეს მეკითხებიან, უნდა ჩამოვიდეს ბავშვი აფხაზეთიდან და რა ვქნათ. გამოხედე და მკითხა, შენ რას ფიქრობ? მეთხარი, მე ვფიქრობ, უნდა მივიღოთ ბავშვია და აქვს კიბო და ჯანმრთელობის პრობლემა აქვს და მე ვფიქრობ, უნდა მივიღოთ მეთქი, შენ რამდენად შეძლებ, თქო. მან მითხრა, რა თქმა უნდა, შეგეძლო, არც კი გეკითხა. ძალიან გამიხარდა, კიდევ უფრო მეტი პატივისცემა და სიყვარული დაიმსახურა ჩემ გულში, ჩემმა მეუღლემ, გადავურეკე და ვუთხარი, რომ კი მივიღებთ იმ დღიდან დღემდე.
უამრავი აფხაზი ეთნიკურად და არამხოლოდ აფხაზები, ყოლია სომხებიც. ეხლა ყავს ბოშა კიდე სოხუმიდან. საინტერესოა. კი და მე ვკითხები, მოთხარი, ჩემ დროს ბოშები იქ ცხოვრობდნენ, ერთი უბანი იყო და ეხლა საცხოვრობთ მეთქი და ახაც იქ ცხოვრობთ. და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ყველა ბავშვზე ვზრუნავთ ზუსტად ისევე, როგორც ჩვენ ქართველ ბავშვებზე და მე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ბავშვები მიდიან, ბრუნდებიან და უკვე ქართული ესმით. და ერთ-ერთმა ბავშვმა მითხარ, რომ თქვენ თურმე როგორი კარგი ხალხი ყოფილხართ. ეს იყო ჩემთვის ყველაზე მთავარი გამარჯვება. აი ასეთი ძალა აქ პატიებას, რომელიც არც თუ ისე ადვილია. შენ შემთხვევაში როგორ არის და თუ გახსენდება მომენტი, როდესაც ყველაზე მეტად გაგიჭირდა ბოდიშის თქმა? მეც მოგესალმებით, გილოცავთ ამ ძვირფას დღესასწაულს. ვცდილობ მაქსიმალურად ვიცხოვრო ისე, რომ არ დამჭირდეს ბოდიშის მოხდა. ძალიან რთულია, ვეთანხმებით იას. მაგრამ იმიტომაც ვარ მე ადამიანი, მიწიერი მოკვდავი და არა წმინდანი და არა ისიც კი არ ვარ, რაც დედა თინათინი. ამას ღვთისგანბოძებული სურვილი უნდა, მისი ძახილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ვცდილობ დილა გამოვიდე ისე, როგორც უკანასკნელი, იმიტომ რომ არ ვიცით ვის როდის რა გველის. და თუ ამას გავაცნობიერებთ, რომ შეიძლება ბოლო იყოს, უკვე ეცდები, რომ არ ატკინო, თუ დააშავე ბოდიშიც მოიხადო, თუმცა აი ძალიან კარგი გრძნობა არის, როდესაც გრძნობ, რომ მოსახთელი გაკ ბოდიში და იხდი მართლაც გეშვება, მართლა ორმაგად ძლიერი ხდები და მეორეა კიდე რას პატიებ. ნახეთ, ჩემთვის ყველაზე მძიმე საპატიებელი არის ღალატი და ტყუილი. აი ხო უცნაურია, შეიძლება ვიღაცამ ჩამარტყას რაღაცა თავში და უფრო ვაპატიო ვიდრე ღალატი და ტყუილი. იმიტომ რომ მე ვცდილობ არასოდეს მოგატყო და არ გიღალატო, რაც არ უნდა მწარე იყოს მირჩევნია სიმართლე ვთქვა. თუ არ გაზარალებს, რა თქმა უნდა, არის ზოგჯერ ის სიმართლე, რომ უნდა გაჩუნდე საერთოდ და არ გაზარალოს. მაგრამ მერე ვიწყებ რის ფიქს. მე კი გაპატიებ, აი მეც მაგალითად ხა ახსარებას რო ვაბარებთ ხო, мама უმაპატია მაზი არა, მაგრამ გამომდივარ და კითხო, შენ თუ ნაპატიე? თავარი ხო ეს არის, რომ მან მაპატიოს და ნამდვილად მისატევებელი ხი, ეხა ჩვენ რო გგონია რომ არ ვაკეთებ ისეც არაფერს არ ვაშავებ, რომ უპატიებელი იყოს, მაგრამ არ ვიცით. მართლა არ ვიცი. და მე რო მაქვს საპატიებელი და აი აკრო აგროვებ, რა ეხა ვაიმე, ახლა როგორ გავგლიჯავთ. შიგნით ხომ გქონია ეგეთი რამე და ორადორ ადამიანზე არ შემიძლია ეს. ბავშვსაც ეხება ფეხმძიმეს და მოხუც სამზე რა. მოხუცი ბავშვი და ფეხმძიმე. ნუ აი, რო ჩამცხოს ალბათ ვერ გავტოკდები. ნუ აი, ხელფეხშეკრული. მაგრამ ხომ არის ისეთი მეგობარს უღალატია, ცილი დაუწ, აი, ცილის სამება, საშინელება არის, მაგრამ აი სად მივდივარ მე? ვინ ვარ მე, როცა უფალს რა უქნის და მან გვაპატია? და აი იქ მეწება ხოლმე სერიოზული ყოყმანი, რომ ნუ თუმცა კიდე ვიმეორებ, რომ მე არ ვიცი იმ კონკრეტულ სიტუაციაში, ადამიანი ვარ, ტვინში რა ხდება, რა აფექტური მდგომარეობა შეიძლება მოხდეს, ნუ რა ვინდავდეთ თავს მინდანობაზე, არის შანსი, რომ იმ კონკრეტულ მომენტში ვერ აპატიო, მერე დაიწყო გადახარშვა და მერე სინანული გქონდეს, რომ აი რა იყო, გამეტარებინა რა, მაგრამ მართლა ერთი წამია ტვინის უჯრედი და რასიზამ არის. ასე შესაძლოა პატიების თხოვნა არასდროს არის გვიანი. და აი ამ ისაც აქვს თავში საფუძველი. შესაძლებელია, რომ ვისწავლოთ იება და ბოდიშის თქმა და არის თუა და ისიც ალბათ არ არის გვიანი, ხო? და სჭირდება ამას მეცადინეობა. სპეციალური სავარჯიშოები თუ გაქვთ, რადგან საინტერესო მოსაზრება. მე მახსოვს პირველი რაც მასწავლეს იყო მადლობა და ბოდიში. ეს ორი მთავარი სიტყვა მასწავლეს შობლებმა, იმიტომ რომ მადლიერი თუ არ ხარ, ვერასოდეს ბედნიერი ვერ იქნები, იმიტომ რომ მადლი შენში ვერ იქნება. და ბოდიშის მოხდა თუ არიცი, უბრალოდ ადამიანებთან ვერ იცხოვრებ.
როგორ იყო კონკრეტულად? განცირული ხარ მარტოობაში, იყო თუ არა რაღაც სიტუაციები, რომელ განაპირობა იმ ის რომ გაგიაზრებინა, რამდენად მნიშვნელოვანია პატიება და რამ ხელა შვება მოქცა ამან. უბრალოდ მარტო იმ ადამიანებისგან მტკივა, რომლებიც ძალიან მიყვარს. რა თქმა უნდა. და მე მივხვდი, რომ სიყვარული და პატიება არის ორი პარალელური ძალა. თუ გიყვარს პატიობ, თუ არ გიყვარს ვერ პატიობ. დედაფეხები მეულე არსენა. ხო, ადამიანები, ვინც არიან ნამდვილად ძალიან ახლობლები, არა უშავს. კი, აი მეულესთან ბოდიში თქვა რამდენად ადვილია თქვენთვის და რამდენად შეიძლება იცოდეს გეტყვი. იქით აქ ყველა კაცი რა? აი ძალიან გთხოვთ ახლა. ბოდიშის მოხდი. აი ნახეთ, მე რამდენ შვილებს უზრდი. 197 ადგილას მუშაობდა დღეღამეში 24-ის მაგივრად 154 საათი გვა გაწელილი. კიდე მე მოვიხარ ფოტოში. ვერ გავიგე ოპელი? გასიტყვი გიორგი. მე არ ვიცი მიას მიმართავ რომ მაინც და მაინც არ მომისმინოთ ახლა. მე ოღლეზია ლაპარაკი როგორც ისეთ თავარდი რა არის იცით გეტყვით რომ თავდაბლობა. თუ ადამიანი არის თავდაბალი, ის მას არც კი ექნება აზრად, არც კი გაიელვებს მის გონებაში, რომ ვინმეს არ უნდა აპატიოს, აპატიებს აუცილებლად. და შეიძლება აი თავდაბალი, როდესაც არის ადამიანი და ფიქრობს, შეიძლება ძალიან უნდოდეს სიკეთის გაკეთება, მაგრამ არ შეძლოს და ამის სინანული კონდეს. რა თქმა უნდა, მაგრამ და აი ეს არის მნიშვნელო, შეიძლება ზოგმაც ძალიან ბევრი სიკეთე გააკეთოს, მაგრამ მე რამდენი ელაპარაკოს ამაზე, რომ ამ პარტავნებაში გადავარდეს და აი მადლობა გქონდა, ძალიან ცითი ყიფე ის არის საზღვარი და თავარი არის ალბათ რომ თავდაბლობა ვისწავლოთ და ვიყოთ თავდაბლები. ერთადერთი მე თუ ვინმე მკითხავს ჩემ თავში რა მომწონს, ხო ცოტა უხერხულია ამის ხო, მაგრამ ყველაფრის პატიება შემიძლია, მადლობა უკვე. ძალიან დიდი უნარია ეს, მაგრამ თეა ხშირად თითქოს და მე პირადად მქონია ეს მომენტი რომ ფიქრობთ რომ თუ მოვხდი თუნდაც საყვარელ ადამიანს ბოდიშს, შემდეგ ეს მისი მხრიდან არ იქნება ესე ახფული, თითქოს შენ დანაშაულს აღიარებ და შემდეგ შეიძლება გაგიხსენოს კიდევაც. ანუ აი კონკრეტულად პირად ურთიერთობებში თუნდაც მეგობართან, ხო, თუ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ გიფიქრია რომ შენი ბოდიშის მოხდი, თითქოს შენი ასე ვთქვათ ბრალეულობის აღიარება მოხდება და როგორ არის შე შემთხვევაში? პრინციპში ეგრეც არის, ოღონდ სხვა რაკურსით შევხედოთ. ადამიანი თავდაბალია იმ შემთხვევაში, როცა თავის ცოდვებს ხედავს. თუ შენ ცოდვებს ვერ ხედავ, ვერ იქნები თავდაბალი. ვერ იქნები თავდაბალი, ვერ აპატიებს სხვას. აი რა უნდა მატკინოს ვინმე მე, რაც მე სხვისთვის არ მიტკენია, როგორ არ ვაპატიო? ვის მოხდიდი ახლა ბოდიშს? აი ხო პირდაპირ ეთერში რახან გვაქვს ასეთი დღე. შეგიძლია თუ კი ასეთი ადამიანები კიდე დარჩნენ ან თუნდაც ადამიანი ისე რომ არ დავასახელოთ მისი პიროვნება. თუ ვინმეს გაქვთ ბოდიში მოსახდელი? მე ესე კონკრეტულად პიროვნებებს ვერ დავასახელებ, მაგრამ ჩემი მოსწავლეებიდან დაწყებული, ჩემი მოსწავლების მშობლებით დამთავრებული, აფექტურ მდგომარეობაში თუ ვინმეს თარამე შემშლია, თუ ჩემ მეგობრებთან უყურადღებობის გამო, ტანგულმა ვიწყობის გამო, რამე შე ყველა ძალიან დიდი ბოდიში, მაპატიეთ გულწრფელად გთხოვთ მაპატიეთ. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. და ზუსტად ვიცი ყველა მაპატიებს. პირიქით პატიებას გთხოვდი პატიებას. მამა ანდრიას გთხოვდი. ნუ შეაწუხე მამა ანდრია რა. მამა ანდრიას თხოვდი, იმიტომ რომ ცოტა როგორც მამა ანდრიას დედას ცოტა უნდა გააკეთო შევდელი მის გარეშე ესე ცხოვრება. ადვილი იქნებოდა რომ გაყოლოდი, მაგრამ რთულია ის დედაო, რასაც შემაკეთებ. გაყოლაზე ადვილი არაფერი არ არის. Ну, ღვთისნაირად. ისე რომ მაგ ბოდიშს არ მიიღებ შენი შვილი ვიცი. ხო. მიტყვია ის ვერ მოვიფიქრების. მესმის მე მგონი დანარჩენს ყოველას ყოველ ნაბიძზე მეც როგორც თეა შეუძლებელია ცრემლების გარეშე ამ ყოველას ცხოვრებაში და მე ვფიქრობ სწორედ ეს იყო мама ანდრიას ყველაზე დიდი სიხარული თქვენ რასაც ახლა აქ აკეთებთ ამ ცხოვრებაში ნამდვილად ჩეშმარიტა შენ ვის მოხდიდი ახლა ბოდიშს რადგან დღეს ბოდიში საერთაშორისო დღეა ყველას ვისთვისაც ოდნავმა ჭიანჭველასაც კი უნებურად უდავაბიჯე და გავსრისე მის ოჯახს. რა ვიცი. იმიტომ რომ მე ხო ცხოველებზე წიკი მაგ და აი არაფრის მოკლა არ შემიძლია რომ მეშინია მაშინაც კი ვეძახი ვაი მე ღამურა შემოფრინდა და იჭირეთ და გაუშვით. იქ და ეს რაზე დამემართა იცი ჯერ ისედაც ხო ადამიანი პირველ რიგში და რა თქმა უნდა ყველა სულიერი არსება.
და სულ ვფიქრობდი იმაზე, რომ აი მე იმას დედა ყავს, იმას мама ყვდა, მერე წავიკითხე კავკას მეტამორფოზა და საერთოდ გადამეკეტა გონება. ანუ რა არის ეს ქვეცნობიერი ფიქრი, რომ მართლა შეიძლება, რომ ვიღაცა შენიანია ახლა ის. ხო შეიძლება, ან მე ვიყო მე ის ტარაკანა და დამსრისოს ვიღაცა. არავინ არ იცის ვინ როგორ. მე ბოდიშს ვიხდი. მე ყველას ვიხდი. დედაოსთან რომელსაც სამწუხაროს ფეხის ტრავმა აქვს და ისეთლით მობრძანდა, მაგრამ ვერ გითხრა უარი და შეიძლება ჩვენ ჟურნალისტებს გვიწევს აი ესეთ გომარებს თქვენ. თეატარჩიეს რომელმაც გაათენა ღამე იმისთვის რომ ყოფილიყეთ ჩვენთან ერთად. რაღაცა ვერ მეძინა. ბუღის ტრაფოდ ეთყობა აი ამ პატიების თემამ ძალიან ბევრი მაფიქრა მთელი ღამეიცით. არ არის მართლა არ არის იოლი რა. და პირიქით მე ბოდიში ყველასთან და მე მადლობა ყველას იმისთვის რომ ვარსებობთ. მადლობა თქვენ პირველ რიგში. და ბედნიერი დღე. ეს ისე თემა რომელსაც ალბათ დაუსრულებლად ვიკითხე, თუმცა სამწუხაროდ არ გვაძლევს საერთოდ რომ ამის საშუალებას უნდა დაგემშვიდობოთ, კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ დიდი მადლობა სტუმრობისთვის.